ეს პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი. თაკოსთან ერთად მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ მადლობა რომ გვისმენთ, მადლობა რომ გვიყურებთ. ანუ მე მინდა შეგახსენოთ რომ გარდა იმისა რომ შეგიძლიათ გვისმინოთ, ასევე შეგიძლიათ ესტუმროთ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არდაი დარდოს და გვიყუროთ კიდე ციხილოთ. თქვენთვის საყვარელი შემსრულებლები ჩვენს გადაცემაში მოისმინოთ ბევრი ახალი სიმღერის პრემიერა და რა თქმა ცოცხალი შესრულება. სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი მომღერალი ავთო ჩადუნელი გვესტუმრა, მოგესალმები ავთო. მოგესალმებით. მივე სალმები სრულიად საქართველოს. როგორ ხარ თაკო? საღამო მშვიდობის. მე ძალიან კარგად ვარ. შენ როგორ ხარ? კარგად, კარგად. როგორ განწყობაზე იმყოფები მითხარი ახლა? ძალიან კარგი განწყობაზე. და როგორ ატარებ ზაფხულს? ზაფხულს. როგორ გაატარე, მოდი ესე ვთქვა, იმიტომ რომ პრინციპში უკვე აგვისტოა. ისე რომ ვთქვა, მთელი ზაფხული გავატარე სურამში. სურამში, კარგად დაგისვენია მშვენი ვრად. ვერ იყვირო თბილისში იყავი და ცხელოდა და იწოვდი და არა კომფორტულად იყავი. ანუ სურამში იყავი შენს ოჯახთან ერთად, ხო, როგორც მე მივხვდი. გასაგები ამ ძალიან კარგი და ახლა დაგვიბრუნდი პრემიერის გამო თბილისში და ისევ აპირებ სურამში გავწევო აგვისტო და მე მგონი გავაგრძელებ დასავლეთის კეცავალ მე მგონი ეს აგვისტო ახლა მოიხსენება თაკო ეს ამ პანდემიის გამო არ არის არც რესტორნები იმდენად არ არის მუშაობა არ არის ხო ეს მაგ პერიოდზე მინდა ვისაუბროთ ახლა გასაგებია ტურისტები არ არიან მე როგორც ვიცი ყოველ საღამოს ერთ-ერთ რესტორანში მუშაობდი და მოდი მუშაობდი ხოი მითხრა რომ ძირითადად კი ანუ იგივე ტემპით ვერ ამუშავდა ჯერჯერობით რესტორნები და მე მაინტერესებს ზოგადად როგორ იყო შენთვის ეს თვით იზოლაციის პერიოდი მოდი ასე ვთქვათ აი ცხლა ისე რომ გავამივიდეს ეს თვით იზოლაცია ერთი ხუთი თვეა რაც ხო არ მუშაობ მაგრამ თვით იზოლაცია არ გამოვიდა თვით თავის პატივისცემა кейფი და кейფი ხო სხვა რა უნდა გაგიკეთები ნახო სამეგობრო ანუ ეს кейფობდი თან ერთს მიღმა ეხლა მე აღნიშნავ შენ აღნიშნე თავად რომ ხოდი რა აი რაღაცა წონაშიც მომიმატეო აი მაგის ამ პანდემიას ვამბობთ იმიტომ რომ სპორტ დარბაზში ფიზიკურად ვერ ვახერხებდით რატო სახში ხო შეიძლება ვარჯიში თუ კი მონდომებული ხარ აა უკვე როგორ არის აი სხვათაშორის აი იძახდნენ ეგეთი გამონათქვამი რომ რაღაც ხალხი ოჯახს დაუბრუნდაო და რაღაც ახლობლები რამდენი ხანი არ მინახლია ჩემი ახლობლები ჩემი ნათესავები ჩემი მეგობრები და როგორ ახერხებდი აი ამ პანდემიის დროს ანუ ის შიშის მომენტი არ ქონდა შიშის მომენტი სიმართლეთ არც ახლა არა შიშის მომენტი მაგრამ ელა ვისაც არ ქონდა ეს ანალოგიური შიშის მომენტი და არ ერიდებოდე და ის რაღაც ეს მოჭით მისალმება და რაღაც ისე და რომ რაღაცა ხელები ფეხები ხო არა ერთი რამე არა ხო და აი პირბადეს როგორ შეგუე? არანაირად. აი მაღაზიდან რომ გამოდივარ, ეგრევე მოიგლიჯო ხოლმე ხა. არ ზავდივარ, რა ის იშვიათად, რომ აი თუ მივდივარ საყიდლებზე, რომ აი ხშირად არვია, რომ არ ეს პირბადე რაღაც აი ცუდ განწყობაზე გაყენებს. კი არაფერი არ არის ახლა ის, მაგრამ როგორ პანდემია და თელი სოფლიო ასე დღეში ჩავარდა, მაგრამ რაღაც ხანაერად უნდა უყურო, მე მგონი შიშით არ უნდა იყოს ადამიანი. ესე იგი პოზიტივით უყურებ შენ ამ ყოველთვის მე როგორც მივხვდი, ხო? კი, შიშით არ უნდა იყოს. გასაგებია. დღეს ძალიან მიხარია რომ ახალი სიმღერით მოხვედი, ჩვენ ხავ საუბრობდით ეთერს მიღმა და ფაქტიურად 1 წლის წინ იყავით ჩვენთან, ხო მასია? აი ზუსტად კი ივლისში. სიმღერა დავაპრემიერე განარამეა. აი მასაც ახლა ლაივში შეგვესრულებ, ხო? სხვათა შორის აი ძალიან დიდი მოწონება და სიყვარული დაიმსახურა ამ სიმღერამ, სიმღერის ავტორი გახლავთ ცირაბზიშვილი, ცირას მოვიკითხავ დიდი სიყვარული და ის სიმღერა რომელთაც დღეს გვესტუმრე ასევე ცირაბზიშვილს ეკუთვნის და ჩვენ მომდევნო ჩართვაში სატელეფონო ჩართვა გველის ცირასთან და შენ თუ ადევნებდი აი თვალყურს იგივე ჩვენს ტალღას როგორ მიიღებს მენელმა ეს სიმღერა მე ვიტყოდი რომ ერთ-ერთი ესე გამორჩეულად უყვართ შენი რეპერტუარი და ჩვენს ეთერში კი კი ნამდვილად ეგრეა მე ხო ბაკვირდები აი თუნდაც ნახვებს და აი კომენტარები და ხო დაიდო თუ არა ერთი წლის წინ ეს სიმღერა მე ცირასთანაც ამიღნიშნავს რომ აი ერთ-ერთი მართა გამორჩეულად მომწონს შენს რეპერტუარში თითქოს შენთვის შეიქმნა და შენთვის შეიქმნა კიდეც ხო კი კი რა არის აი ხუმრობით რა თქმა უნდა
ცირავს ხარ იმდე ხას ველოდებოდი ამ სიმღერას მე უეჭველი მაგარი იქნებოდი და არა მართლა რა არის ცია მე დააღჩიე ხოლმე სხვა სიმღერები სხვა იგულით ნამუშევარია ყველაფერი მაგრამ მე მგონი რომ დრო რო გადის ხო უფრო კომპოზიტორიც უფრო მეტი სამუშაო საშუალება ეძლევა რომ ხო აი რა ხო რაზე გემღერება არა კომპოზიტორზეა ბევრი რამე დამოკიდებული და მე უკვე მომღერალის რესურსზე ხო და უკვე იმდენი დრო გავიდა 4 წელი გავიდა თაკო რაც აქტიურად ჩავერთ უკვე ამ ჩაწერებზე და ამ 4 წელიწადში უკვე რაღაც უნდა მოხდარიყო ისე არ იქნება ხო თავის დროა ყველაფერს და და იცი მაინტერესებს აი ამ 4 წლის განმავლობაში შენი რეპერტუარიდან რომელ სიმღერას უფრო ითხოვენ ხოლმე აი პუბლიკა სადაც გიწევს შენ თქვა გამოსვლა მაეგრებერით აი ზოგს მაგალითად რაც ქვეყანაზეა ვარსკვლავი მოწოს ზოგი ძახის ეს განარამეა მოწოს ზოგს ზუდუკები არ მოწოს ეს ფანოღურია ზოგს ის რაქია რა ლამაზია რა მშვენიერიაზე წავე რა მაგრამ აი რაც მართლა აღნიშნეს სწორად თქვი რომ განარამეა ყველას მოწოს სხვათა შორის აი ძალიან ბევრი უმრავლესობა ანუ უმრავლესობა ხლები მოწოს ხო შენ მე მომწოს კიდევ სიმღერა მე ყოველდღე მიყვარდე კი ძალიან მიყვარს კი კალარქური სიმღერა ალბათ სვენელმა იმდენად არ მიიღო თავიდანვე როგორც აი განარამეა ამას ყველაფერს თავის დრო აქვს მაგრამ სხვა სიმღერებს იცი თვითონ აი ფიშკაც არის ეს განარამეა უკვე ასე ვთქვათ ჰიტი სახელწოდება აქვს სიმღერას არა მოისმენ იმდენად ისეთი დასამახსოვრებელი სიტყვებია სატელეფონო ხაზე სანამ ახალ სიმღერას აი ახლა დავაპრემიერებდეთ იმყოფება თქვენთვის ყველასთვის ერისთვის საყვარელი კომპოზიტორ შემსრულებელი და ჩემთვის პირადად უსაყვარლესი უნიჭიერესი ადამიანი ცირა ბზიშვილი ცირა მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ვართ საღამოშვიდობის აღამოშვიდობის მოგესალმებით ყველას დიდი სიყვარულით. როგორ ხარ? როგორ განწყობაზე ხარ? გადასარევად, მადლობა. თქვენ როგორ ხართ? იმედი მაქვს სამომავლოდ გვესტუმრები ხო სიახლეებით? არ დაიდარდოს სტუდიასაც დაამშვენებ, თუმცა აი დღევანდელ დღეს სატელეფონო ჩართვით შემოვიფარგოთ, ასე ვთქვათ. ჩვენ ძალიან კარგად ვართ. ფათაშორის გუშინ გიორგი მშვენიერაძე შევპირდი ეხლა ამ ეტაპზე ანუ როცა გესტუმრებით აუცილებლად მოვა საკუთარი სიმღერით ძალიან კარგი ხო მივხვდი ძალიან კარგი იმედი მაქვს მე ესე წლები ამპირდები და იმედი მაქვს გიორგის თუ შევპირდი გუშინ ეხლა მაინც შეასრულებ შენს დანაპირებს მე ძალიან გამიხარდება იმიტომ რომ მართლაც ერთ-ერთი გუშინ არ მათკი ვარი რა გავაკეთო ეხლა არ მათდით რომ საკუთარ თავს მე ნუ დამაგრალებ მე ხომ მხოლოდ წელიწადში ერთხელ გაწუხებ. დანარჩენი დრო წელიწადში ერთხელ არის ეხლა თავთო მორდული. დანარჩენი 11 თვე ჩემთვის თუბად ვარ. ცირა, ესე იგი მე უკვე მოვასწარი და მოისვინე სიმღერა, რომელსაც ახლა დავაპრემიერებთ ავტოს შესრულებით ბერიკაცი, თუმცა ისიც მინდა აღვნიშნო, რომ აი ჩვენ წინა ჩართვაში ავტომ შეასრულა სიმღერა განარამია, რომელზეც ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრე და რას თავარია მსმენელს ძალიან უყვარს ჩვენ სტალღაზე ეს სიმღერა და ორიოდე სიტყვით განარამიაზე, ანუ იმ სიმღერაზე, რომელზეც ვისაუბრე და რომელიც ლაივში შეასრულა ავტომ და შემდეგ ახალ სიმღერაზე, რომლის ავტორიც შენ ხარ და რომელსაც ასრულებს ავთი ჩადუნელი. კი ბატონო, განარამეაზე, ნუ თავიდანვე ვუთხარი მე ავთოს, რომ დიდი ეჭვი მქონდა მსმენელი ისე მიიღებდა, როგორც ავთოს ძალიან ორგანულ სიმღერას, იმიტომ რომ ყველანაირად ავთოსთვის მორგებული იყო ეს და მიუხედავად იმისა, რომ ანამდე გქონდა ჩვენ რამოდენიმე ერთობლივი სიმღერა, ეს ყველაზე მეტად მისი იყო. ნუ რა თქმა უნდა, ძალიან გამეხარდა, რომ გამართულდა ჩემი პროგნოზი და მართლა რეიტინგები ეხა და ხალხის სიყვარული აშკარად ფაქტია და ვერ უარყოფ, რომ ძალიან კარგად მიიღო ყველა მუსიკალური გემოვნების ყველა ასაკის ადამიანმა და ძალიან מחარებს, რა თქმა უნდა. מחარებს ასევე ის, რომ ყოველ ჯერზე, როცა მე და ავთოს მუშაობა გვიხდება ერთად, ის გაზრდილია მიუხედავად იმისა, რომ უკვე შემდგარია, უკვე იცის რა უნდა თანამშრომლობს რადიოსთან, ტელევიზიასთან, არაჩერებს საკუთარი თავის მეცადინეობას, ასე ვთქვათ, და სულ რაღაცა
ცოტა პროგრესია და სულ ზრდაშია. ავთოზე ყოველთვის მე კარგს ვამბობ ხოლმე და არ დავიღლები, იმიტომ რომ მისი ადამიანური თვისებებიდან დაწყებული ძალიან ბევრი თვისება აქვს ისეთი, რომელიც ჯერ ადამიანისთვის და მერე მომღერლისთვის ნამდვილად საჭირო და დასაფასებელია. ახალ სიმღერას რაც შეეხება ბერიკაცი, სხვათაშორის ავთო მოყვება ალბათ თუ არ უსაუბრია ამ სიმღერაზე პირველი მოსმენისას, რაგანც დაგაუჩნდა ზუსტად ის ასახავს ამ სიმღერის შინაარს. ნამდვილად ასია სიმღერა არის ამ შინაარსის, რომ არაფერი არ რჩება ამ ქვეყანაზე გარდა შენი კარგი ნაბიჯების და შენი იმ ნაბიჯების და იმ სიკეთის ალბათ რომელსაც გასცემ, თორე ბოლოს ყველას რჩება მხოლოდ სინანული და რაღაცა სევდიანი თვალები, რომ რატო მეტი ვერ შევძელი. Ну, ეს სათქმელი პრინციპში არ არის ხა ტრაგიკულად და ძალიან ისე სევდით გადმოცემული, მაგრამ მე ყოველთვის მიყვარს ხოლმე რაღაცა თითო სიმღერაში თითო მესიჯის ჩადება, რომ ჩემ ალბათ ჩემს მისიას უგრძნობ, რომ სამყარო უფრო კეთილშობილი გახდეს. ხელოვნების მისიაც ეს არის, რა თქმა უნდა. Да, цирам, ничего не интересует, есть симгера специалурат автостуй шейкна ту, мне, როგორც ვიცი, შენ ძალიან ბევრი სიმღერა გაქვს, რომელიც რაღაცა წლების წინ დაიწერა და უბრალოდ რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, მოერგო ავთოს ეს სიმღერა თუ სპეციალურად მისთვის შეიქმნა. ეს სიმღერა მრავალი წელია მე დაწერილი მაქვს, თუმცა საჯარო ავტოში ასრულებია ამ სიმღერას. რა თქმა უნდა, რაღაცა მომენტში რო გადავხედე ჩემ შემოქმედებას, ძალიან ბევრი სიმღერა მაქვს ისეთი დაწერილი, რომელიც არავის არ მოუსმენია, რომელიც დღეს ძალიან აქტუალურია, რომელიც დღეს არ კარგავს მუსიკალურ ღირებულებას და როცა დავიწყე ავტოს რეპერტუარზე მუშაობა კონკრეტულად ამ ახალ სიმღერაზე, უცბად ამომიტივტივდა თავში ის, რომ ესეთი პრინციპში რაღაცა სულიერი სათქმელი სიმღერა, ვფიქრობ, რომ ის რეპერტუარს უფრო გაალამაზებდა და უფრო გამრავალფეროვნებდა და უბრალოდ მოვასმენინე, ნუ ეს ახალი სიმღერა საჯაროდ არ გაჟღერებულა, თუმცა კონკრეტულად ავთოსთვის არ დაწერილა, მაგრამ ავთოზე მოერგო ყველანაირად. ძალიან კარგი და აქვე ისიც მინდა აღნიშნო, რომ გარდა იმისა, რომ აი ამდენი ცხოვრებისეული სიმღერა გაქვს და ხარ ავტორი, ასევე გაქვს საბავშვო სიმღერებიც, ხო? 500-მდე ჩვენ არაერთხელ აღნიშნეთ პირდაპირ ეთერში, თუ არ ვცდები, ხომ ასია? ძალიან ბევრი საერთო ჯამში მაქვს 500-ზე მეტი სიმღერა, მაგრამ აქედან ნახევარი ალბათ იქნება საბავშვო სიმღერები, რომლებიც ძალიან ამ ბოლო დროს ვეღარ წერ საბავშვო სიმღერები. დრო არ გაქვს, მე ესე ვფიქრობ. დრო არ მაქვს, დიდების რეპერტუარით ვარ დაკავებული. თუმცა მაქვს ძალიან ბევრი საბავშვო სიმღერა. ძალიან საინტერესო პროექტებზე მუშაობ და მე მინდა წარმატებები გესურვა და ავთოს აი ამ ახალ სიმღერასაც წარმატებებს უსურვებ, რომელიც ავტორიც ჩვენ ხარ. მადლობა ესეთ საინტერესო სატელეფონო ჩართვისთვის და როგორც შევთანხმდით და გიორგის როგორც შეპირდი. გუში, მოკლედ უახლოეს მომავალში გელოდებით უკვე შენი საავტორო სიმღერით, რომელსაც ესე თავად შეასრულებ და მე ვფიქრობ ძალიან გამახარებ მე და ყველას, ვისაც უყვარს შენი შემოქმედება. იმიტომ რომ დღემდე გუშინებით და წარმატებებს გისურვებთ ასევე. მადლობა, მადლობა. სატელეფონო ხაზე იმყოფებოდა ცირა ბზიშული. ავთო. ავთო. გისმენთ, გისმენთ. გესმის შენი ხმა, მიკროფონი ჩართულია, მინდა გითხრა, აი ამდენი საუბრა ცირამ სიმღერაზე ბერიკაცი, რომელსაც ახლა ექსკლუზივი სახით დავაპრემიერებ და მოდი შენ გითხარი, როცა შენ ეს სიმღერა მოისმინე, რა ემოცია მოიტანა? მე ვიცი, რომ ძალიან საინტერესო ემოცია მოიტანა ამ სიმღერა, როცა პირველად მოისმინე. გუშინ მოისმინე ეს ისტორია და აი პირადად შენ გამაინტერესებს. ხო, ნამდვილად, ეხ კიდე სახში ჩართული მქონდა და სიმალე გითხრა. ცრევლი მომდის ხოლმე ამ სიმღერას რო უსმენ. ეხლა არიტირებს ხო? მართლა რა არსი ეს რაღაც ეს სიმღერა პაპა ჩემი და ეს პაპა ჩვენთან კარტში შეგრეთ ეძახიან. პაპა ჩემი იყო ომის ვეტერანი. მთელი ომი რაც დაიწყო მეორე მსოფლიო ომი თავიდან ბოლომდე იყო და მე ეძახდა ხოლმე რომ გერმანიიდან იაპონიამდე ფეხით გვატარესო. წარმოიდგინე რა ტანჯვა და რა აქვს გავლილი და ბოლოს კიდე ცხოვრებამ ძალიან დაჩაგრა. პატარა ბავშვი ყავდა გარდაცვლილი, მაგრამ უკვე 80 წლის ასაკში, ხო? შვილი დაკარგა, 47 წლის შვილი. და ამის დარდს გადაყვა რა და ზუსტად ის მომენტი არის ამ სიმღერაში, რომ
ცრემლი არის ნახსენები ამ სიმღერაში და უზად ის მომენტია რომ სახში შევდივარ და ეს პაპა ჩემი ხდება და ტირის და ეგ მომენტი გამახსენდა რამაც აი ძალიან მიყვარდა ბიზნეს ჩემი ძალიან მაგარი პიროვნება იყო და აი ეს ამ სიტყვები აი რა ვიცი აი ყველაფერი დაიჭირა მომენტი აი იმიტომ არის რომ აი მალად ეცილას ახლა უსმენდი რომ ყოველთვის იმაზე ცდილობს რა აი როგორ მოერგოს სიმღერა ეს ეს სიმღერა სხვათა შორის აი ჩვენ სექტემბერში გვინდოდა რომ მეთქი აი ახალი მინდა რამე აუ ახალი და მოდი თუ გიდა სხვა რამე არა მეთქი ვიცი რომ რაღაც იქ დაწერ და რაღაც ისეთი იქნება მეთქი და იმიტომ რომ რთულია კომპოზიტორის იმიტომ რომ უნდა მოარგოს მოღერალ სიმღერა აი ყველაფერი საფიქრალია როგორა და ეს ანუ ეს ძველი დაწერილი სიმღერა მოარგო ტიპარ და არის ხო არიცოდა რა რომ აი მე რამდენად გულთან მივიღებ რამდენ ჩაწერის დროსაც ცრემლი მომადგა თვალებზე აი როგ მახსენდებოდა ეს მომენტები და მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ცირას დიდი მადლობა გადაუხადო გიორგის შვენერაძეს დიდი მადლობა თაკო თქვენ დიდი მადლობა რადიო არ დაიდარდოს და დიდი მადლობა სულყველა საიგუჩი დგომისთვის და ძალიან მაბედნიერებდი და მე ბედნიერი ადამიანი ვარ რომ ამ კარგი ხალხის ირგული რეალებდა ვარ დიდი მადლობა შენ. მე მინდა ახალ სიმღერას წარმატებები უსურვო, დაგემშვიდობები საუკეთესო სურვილები და იმედი მაქვს უახლოეს პერიოდში გვესტუმრები. სხვათა შორის უთხარი ცირა, რომ ცირა მეთქი არ ეხლა ვიკავებ დროს, რომ უთხარი ერთი წელი ველოდე და რომ მივედი სექტემბერში ცირა მე უთხარი ერთი წელიწად ხო იქნება ეგ სიმღერა და არის რატო მაშაყიდებ რატო გურო მეთქი ვიცი რომ ეგრე იქნება და ნამდვილად ეს ერთი წელიწადი მირჩევნია გავიდეს და იყოს ხარისხიანი ვიდრე წელიწადში 10 სიმღერა და უხარისხო. კი, აბა რა, გეთახმები. და რაღაც ვიჩქარო, ანუ არ არის აუცილებელი რომ ვიჩქარო. არის მომენტი რომ ეხლა მე რაც ხონდა წელიწადში 3-4 სიმღერა ჩავწერე. არის ის ხან ბერჩაწე ხან სოფლაჭე. ხანისია ხანასია, თუმცა თავარი მართლაც ის არის რომ სიმღერა იყოს ხარისხიანი და რაც შეეხება სიმღერას განარამია რომელიც ერთი წლის წინ დავაპრემიერეთ დღემდე აქტიურად ითხოვს მსმენელი ამ სიმღერას და ფიქრობ პაუზა არ დაფიქსირებულა შენი მხრიდან დროს გაუძლო ამ სიმღერამ იმდანაც შეუყვარდა მსმენელს და იგივე წარმატებას უსურვებ იმ ახალ სიმღერას რომელიც დღეს გვესტუმრე. ესე იგი მუსიკა ტექსტი არანჟირება და სტუდია ეკუთვნის ცირავს ისვილს და სიმღერას ასრულებს ავთო ჩადუნელი სიმღერა ბერიკაცი. წარმატებები შენ და გელით უახლოეს მომავალში ახალი საინტერესო პროექტები.